კარტოგრაფების საქმეზე სასამართლოს ხდომა ჯონდი ბაღათურიას მოსასმენად შეიკრიბა. გამოკითხვაზე ახალი არაფერი თქმულა. პოლიტიკოსმა მშელობა ვარაუდებზე ააგო მტკიცებულების სახით. ილიჩოვასა და მელაშვილის წინააღმდეგ კი არაფერი წარმოუდგენია. ბაღათურიამ საკუთარი პოზიციას ხდომის შემდეგ მედიასთანაც გაიმეორა. პოლიტიკოსის შეფასებები მიხელ სააკაშვილის 2007 წლის საჯარო კომენტარს ეფუძნებოდა. მე ვარ დანაშაულის ადგილზე ყოფი ადამიანი, იქ სადაც ჩაიდინეს დანაშაული მოღალატეებმა, როცა გასცეს სახელმწიფო ინტერესები დავით გარეჯის ტერიტორიაზე. ანუ ბრალში არ არის ეს ტერიტორია, ადვოკატებმა შეგახსენეს ბატონიშო. ბოდიში. ანუ დანაშაულის ადგილი არ არის დავით გარეჯის. ჯონდი ბაღათურია 3 საათიანი გამოკითხვის შემდეგაც იგივე სამბობდა, რასაც ხდომის დროს. დაცვის მხარისა და ჟურნალისტების ყველა კითხვაზე პარლამენტის ყოფილ დეპუტატს ერთი პასუხი ჰქონდა. მან ტელევიზიით 2007 წელს მიხელ სააკაშვილს უსმინა, რაც დაახლოებითაც ამტკიცებდა, რომ სააკაშვილმა დავით გარეჯის სადაო ტერიტორიის აზერბაიჯანის სასარგებლოდ გადაწყვეტა ნატალია ილიჩოვასა და ივერი მელაშვილს დაავა. ზურგი რომ აქცეთ ეს კორექტულია ბატონ ჯონდი. თუმარი საფუძგომარო შემდეგში. პრეზიდენტმა სააკაშვილმა ვისესაუბრებთ ბატონ? 2007 წელს. ბატონ ჯონდი, ვისესაუბრებთ? ჩაიდინა სახელმწიფო ღალატი. ბატონ ჯონდი, ვისესაუბრებთ? ამის შესახებ არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები და გასცა დავალება სახელმწიფო პოლიტიკურ თანამდებობის პირებზე და ასევე ბატონ ჯონდი, ვისესაუბრებთ? ბატონ ჯონდი, თქვენთვის საუბრობთ თუ ჟურნალისტებს ესაუბრებთ? რემარკაციაზე ძიმე ბრალდებების გაჟღერებების მიუხედავად ჯონდი ბაღათურიამ დღეს ხდომაზე თქვა, რომ არ იცნობს ორმხრივი კომისიების ხდომების ოქმებს, არ იცნობს საქმის დოკუმენტაციას და არ იცის, რომ ივერი მელაშვილისა და ნატალია ილიჩოვას ბრალის დადგენილებაში საერთოდ ნახსენები არ არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის სადაო ტერიტორია. იცით თუ არა, რომ კომისიას მეზობელ სახელმწიფოსთან დავით გარეჯის ტერიტორია არ შეუთანხმებია. და იცით თუ არა, რომ ამისთვის ბრალი არავის არ ედება. მე ვიცით თუ არა, რომ დარგაჯის ნაცი მონაკვეთის სულად არის შეთანხმებული და ამაში ბრალი არ ედებათ ბრალდებულებს. ბრალს ძალიან დიდი პოტენცი აქვს. ერთი ავგად მიხელ სადრაძე ამბობს, რომ პოლიტიკოსის მიერ 2007 წელს მოსმენილი ოპონენტი პრეზიდენტის განცხადება მნიშვნელოვანი გარემოებაა. პროკურორისა და ბრალდების მოწმის განცხადებების მიუხედავად, სადრაძე არ პასუხობს კითხვას, წარდგინება თუ არა ბრალი ეგრეთ წოდებული გარეჯის საქმეზე მიხელ სააკაშვილს. ამ განცხადებამ ოფიციალურად აისახა უშუალო ბრალდებულების მიერ შექმნილ დოკუმენტებში, სადაც ფიქსირდება, რომ აი ამ ორი სახელმწიფოს პრეზიდენტების მიერ მიღწეული შეთანხმების შესასრულებლად უნდა განახორციელონ გარკვეული ქმედებები. ეს არის მიხელ სააკაშვილი ბრალდებული რატომ არ არის, თუ ეს არის თქვენი არგუმენტი ბატონო? ეს არის დოკუმენტები, სხვა პირების არა, მიხელ სააკაშვილი ახსენეთ თქვენ და მე გეკითხებით მიხელ სააკაშვილს. კიდევ ერთხელ გიმეორებთ ამ საქმეს, რადგან ორი პირი არის ბრალდებული და გამოძიება დაავალების მიმცემ პირებზე მიმდინარეობს. ორი წელია უკვე ეს გამოძება მიმდინარეობს ბატონო მიხელ, რატომ არ არის ბრალდებული მიხელ სააკაშვილი? ხო, ის ფაქტი, რაზეც მოსმენ მისაუბრა, იყო განცხადება ნამდვილად და ეს განცხადება გადაითარგმნა ოფიციალურ დოკუმენტებში. ჯონდი ბაღათურიას მიერ სასამართლოს ხდომაზე ნათქვამი პოლიტიკური სპეკულაციის ნაწილია ბრალდებულებისთვის და მათი ინტერესების დამცველებისთვის. მათი შეფასებით სახელმწიფო ბრალდება ჯონდი ბაღათურიას გამოკითხვით პოლიტიკურ შოუს კამს. სამკუხაროდ მოისმინე ბრალდებები, ხშირად უბინძურესი ბრალდება, ესე ვიტყოდი, რაც ჩემი სამართით იყო გამოყენებული და ნატალიას მისამართით, რომელსაც არავითარი არგუმენტაცია არ აქვს. საქმე ისე არის, ლაპარაკობს რუკებზე, არ იცის რუკების შესახებ. ბატონო ჯონდო მოვიდა აქ პოლიტიკური სპიჩის წარმოსადგენად, ეს კარგად ჩანდა ჩვენს მიერ დასმულ კონკრეტულ კითხვებზე, როცა გარბოდა კონკრეტულ პასუხებისგან და ცდილობდა რაღაც პოლიტიკურ დისკუსიაში გადაიყვანა საკითხი, რა ჩვენი ინტერესი ნამდვილად არ არის ამ საქმეზე. ივერი მელაშვილსა და ნატალია ილიჩოვას სახელმწიფო საზიანოდ მიმართული ქმედებების მცდელობისთვის ბრალდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ წარედგინათ. უკვე ორ წელზე მეტია საქმის განხილვა სასამართლოში მიმდინარეობს, თუმცა ამ დრომდე ბრალდების მხარეს 100-ზე მეტი მოწმე ისევ გამოსაკითხი ყავს, მათ შორის არიან მოქმედი პოლიტიკოსები, პრემიერი და პრეზიდენტი.